ხმების დაცვა, არჩევნების გაყალბების პრევენცია, არჩევნების მოგება არჩევნებამდე. ხმის გუშაგი ახალი პლატფორმა რეფორმებისა და კვლევის ჯგუფმა პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ჩამოაყალიბა, რომელიც აერთიანებს ქართულ სამოქალაქო საზოგადოების ჯგუფებს, სამოქალაქო პროცესებში ჩართულ აქტიურ ადამიანებს და სტუდენტურ ორგანიზაციებს. მოძრაობის წევრები ამბობენ, რომ მთავარი მიზანი სადამკვირვებლო მისიის შექმნა, წინა საარჩევნო პერიოდში ამომრჩეველთა ინფორმირება, კენჭისყრის დღისთვის კვალიფიციური დამკვირვებლების გადამზადება და საბოლოოდ ევროკავშირში გაწევრიანების ხელმოწერა იქნება. არჩევნებით მოქალაქე უნდა მივიდეს როგორც ქვეყნის შიგნით, ისე ქვეყნის გარეთ საარჩევნობანთან. მეორე ამოცანა არის ახვების დაცვა, რაც ნიშნავს, რომ ბაზაზე გვჭირდება ბევრი დამკვირვებლები, ადამიანები, რომლებიც იქნება რუბნის შიგნით და უბნის გარეთ და არ მიცემენ საშუალებას ქართული ოცნების ხალხს, რომ კომისიის წევრები იქნებიან, ესენი მათი სხვადასხვა ფორმის წარმომადგენლები, რომ ხდები მოიპარონ. და მესამე არის კონფიგურაციები ოპოზიციის ფლანგზე, ისეთ, რომელიც არ მიცემენ საშუალებას მომის დაკარგვის და აქედან მანდატების წაღებას რუსულ რეჟიმს. ამიტომ მეორე პუნქტი არის ეს, რომ მნიშვნელოვანია, რაც ჯობები დამკვირვებელი იყოს, განსაკუთრებით ახალგაზრდები, რომლებიც აპროტესტებდნენ რუსულ კანონს რუსთაველზე. ძალიან დიდ შენატან შევიტანთ ერთიანობა ნაცნობ მოძრაობა აი ამ და სტრატეგია აღმოჩენებელი ამ პროცესში. ჩვენ მხოლოდ გვეყოლება მინიმუმ 8000 ხას უსვავ 8000 კომისიის წევრი დამკვირვებელი, რომელიც იმუშავებს ამ საერთო სისტემაში. ჩვენ შეგვიძლია ვებ პლატფორმა შევთავაზოთ ყველას, რომელიც გამზადებული გვაქვს, მაგრამ მთავარი ნომერ პირველი ამოცანა მიმართავ საქართველოს მოქალაქეებს არის, რომ ბევრი ყველანი მივიდეთ არჩევნებზე. თქვენი ყველა ხმა იქნება გარანტირებულად დაცული და ბიძინა ამხებს ვერ გააყალდებს. უშუალოდ არჩევნების დღეს ხმების დაცვა საარჩევნო უბანზე თუ საარჩევნო უბნის მიღმა სამწუხაროდ ქართული ტრადიციის თანახმად ასევე არის უმნიშვნელოვანესი და ამ თვალსაზრისითაც ჩვენი პროექტი საქართველოს ახალგაზრდა ევროპელი ელჩები მონაწილეობას მიიღებენ როგორც არჩევნებამდე პროცესში ხმების მობილიზების საკითხში, ასევე უშუალოდ არჩევნების დღეს საარჩევნო უბნებზე ხმების დაცვის თვალსაზრისით.